ღირსი და ღმერთშემოსილი მამის წმინდა ანდრია კრეტელის მიერ შედგენილი სინანულის დიდი კანონის კითხვა დასრულდა. კანონი მარხვის პირველი შვიდეულის ორ შაბათს, სამ შაბათს, ოთხ შაბათსა და ხუთ შაბათს მართლმადიდებლურ ეკლესიებში დიდ ცერობაზე იკითხება. სიონის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის საპატრიარქო ტაძარში ღვთისმსახურება უწმინდესმა და უნეტარესმა, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტმა ილია მეორე მაღავლინა. თანამსახურებდნენ ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტი დანიელი, ახალქალაქის კუმურდოსა და კარის მიტროპოლიტი ნიკოლოზი, მარგვეთისა და უბისის ეპისკოპოსი მელქისედეკი, წალკელი ეპისკოპოსი გრიგოლი, პროტოპრესვიტერი გიორგი ზვიადაძე და სხვა სასულიერო პირები. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ საქართველოს ეკლესიის მეთაურმა მრევლს ქადაგებით მიმართა. ჩვენთან არს ღმერთი, აი წავიკითხეთ სინანულის კანონი და ჩვენ უნდა ვიფიქროთ ჩვენს თავზე, უნდა ჩავიხედოთ გულში, ჩვენს გულში, ჩვენ გვახასიათებს განკითხვა, ცინისწამება, აღსარებას რომ ვამბობთ, არ უნდა ვთქვათ სწორდვავესთან ჩაედინე, იმიტომ რომ იმ ადამიანსაც ძიმე მდგომარეობაში აკეთებთ. და მე მაქვს ერთი წინადადება. ჩვენ გვაქვს ბევრი ინსტიტუტები, სასწავლებლები, მაგრამ ადამიანის უნივერსიტეტი არ აქვს. ადამიანი ურთულესი პიროვნება და ჩვენ უნდა ვიცოდეთ როგორ აღზარდოთ ჩვენი შვილები. აი ჩვენთან მოდიან ახალგაზრდებიც, მოხუცებულებიც. ხშირი შემთხვევა, რომ დედმამას ჰყავს ერთი შვილი და დაოჯახების შემდეგ ის შვილი ტოვებს თავის მშობლებს და მიდის ცალკე. შეიძლება მშვილები არ არიან ის მშობლები, მაგრამ სიყვარული აქვს თავის შვილისა. ჩვენ უნდა გვახსოვდეს ცნება, პატივიეც მამასა შენსა და დედასა შენსა, რათა კეთილი გეყოს შენ და დღე გრძელი იყო ქვეყანასა ზედა. სიონის საპატრიარქო ტაძარს ვავალებ მამა გიორგის პროტოპრესვიტერის თაოსნობით. დაიწეროს წიგნი ოჯახის ცხოვრება, როგორ მოუაროს მშობელმა შვილებს და შვილებმა მშობლებს, როგორ იმკურნალონ, როგორ იშრობონ,
აი ისეთი პერიოდი მოდის, როცა ვერ წარმოგიდგენია რა იქნება ხვალ. ამიტომ ჩვენ უნდა გქონდეს სახლის დაკვეთის ჩვენი მოსავალი, ჩვენ უნდა შრომა ვიცოდეთ, ჩვენ უნდა დავამუშავოთ მიწა. მიწა მკურნალია ადამიანისა, მიწიდან ვარ ჩვენ და ჩვენ უნდა სიყვარული ქონდეს მიწისა. მამა გიორგის ეყვანება კიდევ სხვა დამხმარე ადამიანები. თქვენ თითქმის ყველა უმაღლესი ცოდნით ბრძანდებით. თქვენ არ გაგიჭირდებათ ამ წიგნის დაწერა. ეს იქნება ისტორიული წიგნი. სიონი არის დედა ეკლესია, მაგრამ ეს უნდა იყოს გასაგები ენით. ამავე დროს მეცნიერულად გამართული და უნდა დაიწეროს გეგმა, რა შეეხება მედიცინა, თავის მოვლა, ჰიგიენა, სისუფთავე, წესრიგი ოჯახში. თქვენ ალბათ მიაქციეთ ყურადღება, რომ ხშირი შემთხვევა დაშორებისა, ცოლისა და ქმარისა, ამბობენ, რომ ხასიათებით ვერ ვეთავსებით ერთმანეთს. ადამიანმა უნდა მოითმინოს, უნდა დაუთმოს. ადამიანმა უნდა იცოდეს, როგორ მოუაროს თავის თავს, როგორ მოუაროს თავს, ყურებს, ხელს, ორგანიზმს, ასე რომ აი დღევანდელი დღე ისტორიულია. თქვენ ყველას გეძლევათ საკურთხება, რომ დავწეროთ მეც მათ შორის. მე ვიქნები მრჩეველი თქვენი და ბევრი რამე ვისით ცხოვრებისეული. მამა გიორგი, თქვენ თანახმო ხართ? დიახ, დიდი მოწიწებით ვიღებ ამ თქვენს კურთხევას და ყველაფერს გავაკეთებ. ამის შესახებ დაწერილი არის ბევრი წიგნებია. მე რა ჩავდებთ ამას ინტერნეტში, მოვისმენთ. ძალიან საინტერესო იქნება. ეს კვირაში მე ველოდები გეგმოს, მამა გიორგი, ეს კვირაში მოიწვიეთ, განაწილეთ
მისი რათება შეხვდება. Сарчеви гаакетет. Десик не ба уникалуре цихне. Эгнесия шида цер. Мозуна халхис мя шедгенет. Кихварда терсманати. Куда шеви хвару терсманати. Иоаннех тисмет вэри. ხშირად ამბობს ერთმანეთის სიყვარულის შესახებ. სიყვარული გადაგვარჩენს ჩვენ. ჯვარი ეწეროთ, ღმერთმა დაგლოცოთ, ჩვენთან ღირსი და ღმერთშემოსილი მამის წმინდა ანდრია კრეტელის სინანულის დიდი კანონი წმინდა წერილიდან ღვთისმიერი ხალხის მაგალითზე ადამიანებს მადლის სიდიადესა და ცოდვის სიმძიმეს შეგვახსენებს და მორწმუნეების ლოცვას ღირსეული სინანულის ნაყოფისკენ მიმართავს. საქართველოს საპატრიარქოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე ეწვია. სტუმარს უწმინდესმა და უნეტარესმა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტმა ილია მეორემ უმასპინძლა. შეხვედრას საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე, სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტი შიო, ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტი დანიელი, თბილისის სასულიერო სემინარიისა და აკადემიის რექტორი პროტოპრესვიტერი გიორგი ზვიადაძე, საპატრიარქოს პრესცენტრის ხელმძღვანელი დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე და ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თამარ გაბუნია ესწრებოდნენ. შეხვედრაზე მხარეებმა ქვეყანაში არსებული ეპიდემიოლოგიური სიტუაცია, ამ მიმართულებით მსოფლიოში არსებული ტენდენციები და ვაქცინაციის საკითხები განიხილეს. ბოლო დღეებში ვაქცინის ირგვლივ იყო ძალიან დიდი ნებათაღელვა. დაემთხვა საქართველოს ვაქცინის შემოტანა ევროპის ბევრ ქვეყნებში შეჩერებას, ვაქცინაციის შეჩერებას სწორედ ამ ვაქცინით. ამიტომ იყო ძალიან ბევრი შეკითხვები ეკლესიისადმი და მათ შორის ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლებისაგან იყო გარკვეული მოწოდებები ეკლესიის მიმართ. Да, დღეს შეიქმნა ესეთი აუცილებლობა შეხვედრისა. მოგძანდა ქალბატონი ეკატერინე. საუბარი ეხებოდა ეპიდემიურ მდგომარეობას, მისი მხრიდან იქნა განმარტებული თუ როგორ ხედავს ჯანდაცვის სფერო აი ამ ეპიდვითარების გაჯანსაღების პროცესს. Კიდევ ერთხელ იქნა ხაზგასმული ის, რომ როგორც ეკლესია, ასევე სახელმწიფო მხარს უჭერენ, რომ ვაქცინაცია იყოს ნებაყოფლობითი. დამატებითი ინფორმაცია იქნა მოსმენილი მინისტრისაგან, რომ უახლოეს მომავალში სხვა სახის ვაქცინაც იქნება ხელმისაწვდომი საქართველოში და მოსახლეობას ექნება არჩევანი ვაქცინასთან მიმართებაშიც, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის. ეკლესია თავის მხრივ ხელმძღვანელობს 11 თებერვლის სინოდის გადაწყვეტილების მიხედვით. სინოდის გადაწყვეტილებაში ნათქვამი არის, რომ არ უნდა მოხდეს დისკრიმინაცია ადამიანისა იმის მიხედვით, მან არჩევანი გააკეთა ვაქცინაციის სასარგებლოდ თუ შეიკავა თავი. ეკლესია რა თქმა უნდა არც ზიარებასთან დაკავშირებით რაიმე განსხვავებას არ გააკეთებს აი ამ არჩევანთან მიმართებაში. ეს არის ძირითადი პოზიცია ეკლესიის, რომ ვერ შეუზღუდავს ვერავის, ვისაც გადაწყვეტილი აქვს ვაქცინაცია, ისევე როგორც ვერ მოუწოდებს ვერავის, რადგან ეს არ არის
ეკლესიის კომპეტენციის სფერო. Მით უმეტეს რომ ვაქცინა ახალია, არის ბევრი ვაქცინა არის სრულიად ახალ პრინციპზე აწყობილი და მრავალი ასპექტი ამ ვაქცინების შესახებ მოსახლეობისათვის არის უცნობი. ასე რომ ჩვენი პოზიცია რჩება სინოდის გადაწყვეტილების ფარგლებში, რომ ნებაყოფლობითი არის არჩევანი ვაქცინასთან დაკავშირებით და ეკლესია არავის არ შეზღუდავს ამის გამო ზიარებაში. შეხვედრის დასრულების შემდეგ ჯანდაცვის უწყების ხელმძღვანელმა ჟურნალისტების მიერ დასმულ შეკითხვებს უპასუხა. ჩვენ დღეს გვქონდა შეხვედრა პატრიარქთან. ამ შეხვედრის მიზანი იყო მისი ინფორმირება დეტალურად თუ როგორ მიმდინარეობს ქვეყანაში ეპიდვითარება და ასევე როგორ არის დაგეგმილი ვაქცინაციის პროცესი, რას მოიცავს ვაქცინაცია, რა რისკები და დადებითი შედეგები შეიძლება მას ჰქონდეს ჩვენი მოქალაქეებისთვის. მათი მხრიდან აღქმული არის ის პრობლემები, რაც გლობალურად გააჩნია სამყაროს დღესდღეობით კოვიდ პანდემიასთან მიმართებაში. და საპატრიარქო მიესალმება ყველა იმ გონივრულ გადაწყვეტილებას ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან, რაც იქნება გადადგმული ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობის უსაფრთხოების დასაცავად. ჩვენ ვისაუბრეთ ასევე დეტალურად ნიღბის ტარების პროცესზე, რომ მნიშვნელოვანი არის ჩვენს მოქალაქეებს კიდევ ერთხელ ერთობლივად მოუწოდოთ, თუ რამდენად დადებითი შედეგის მომტანი არის სოციალური დისტანცია და ნიღბის ტარება, და აღნიშნეთ ასევე ის ფაქტი, რომ ვაქცინაციის პროცესი არის ნებაყოფლობითი, თუმცა ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური საშუალება იმისათვის, რომ საბოლოო ჯამში როგორც საქართველოს ასევე მსოფლიო შეძლოს და დაძლიოს ის დიდი გამოწვევა, რომლის წინაშეც დღესდღეობით ჩვენ ვიმყოფებით. საპატრიარქოს მხრიდან დაფიქსირდა მკვეთრი პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ რა თქმა უნდა ისინი არ ჩაერთვებიან აქტიურ პროპაგანდაში, თუმცა ნებისმიერ გონივრულ გადაწყვეტილებას, რომელსაც საფუძვლად უდევს ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობის უსაფრთხოება, ისინი მიესალმებიან და მხარს დაუჭერენ მთავრობის და ჯანდაცვის სამინისტროს ამ გადაწყვეტილებას. ჩემი მხრიდან თხოვნა შეეხებოდა სოციალური დისტანციის და ნიღბების ტარებას და ამის მეტად მოწოდებას, როგორც ლოცვებში, ასევე სხვადასხვა ქადაგებებში და თვითონ სინოდისთვისაც მნიშვნელოვანი იყო ეს პოზიცია, რომელიც ჩვენი მხრიდან გაშხერდა. ასევე, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის, რომ საპატრიარქოს ჰქონდეს დეტალური ინფორმაცია, თუ რა საფუძვლებს ემყარება ჯანდაცვის სამინისტროს გადაწყვეტილებები ამა თუ იმ ვაქცინაციის შერჩევასთან დაკავშირებით, რამდენად უსაფრთხო არის ის მოსახლეობისთვის, რა ტექნოლოგიებს ემყარება ვაქცინაცია და რამდენად შეიძლება იყოს ის ერთ-ერთი გამოსავალი და შეიძლება ითქვას ერთადერთი გამოსავალი იმისათვის, რომ ჩვენ შევძლოთ და დავძლიოთ ეს გლობალური გამოწვევა, რასაც COVID პანდემია ჰქვია. საპატრიარქოს მხრიდან იყო ინიციატივა, ხო, ესე გამოდის? შეხვედრა იყო ორმხრივი ინიციატივით, ვინაიდან რა თქმა უნდა მეც ვთვლი, რომ გამაჩნია ვალდებულება საპატრიარქო იყოს დეტალურად ინფორმირებული იმ მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, რაც დღეს ქვეყანაში. გაწყობა როგორია ვაქცინასთან დაკავშირებით, ვისაც შეხვდით მისი მხრიდან? შევხვდი პატრიარქს და მისი განწყობა არის ცალსახად ის, რომ ის, როგორც ჩვენ ვართ მომხრე, რომ ნებაყოფლობითი იყოს ვაქცინა, არ იქნება არანაირი დაძალება და იძულება ჩვენი მოქალაქეების, მნიშვნელოვანი არის მოქალაქეების მაქსიმალური ინფორმირება უსაფრთხოებასთან დაკავშირებით და სარგებელთან დაკავშირებით, და ჩვენ გავიარეთ ეს მიმდინარე საჯარო ვაქცინაცია ამ პროცესში. ამასთან დაკავშირებით ჩვენ არ გვისაუბრია, ვინაიდან ეს ცდება ჩემს კომპეტენციებს და მე მსგავსი რეკომენდაცია არ გამიცია, თუმცა რა თქმა უნდა ისინიც თავისუფალი არიან არჩევანში, მას შემდეგ რაც მათ მიიღეს დეტალური ინფორმაცია, შესაძლოა რომ თავად მიიღონ გადაწყვეტილება ვაქცინაციასთან დაკავშირებით. ერთად დავაზუსტებ უბრალოდ. ადამიანების ინფორმირება. რას აკეთებს ჯანდაცვის სამინისტრო იმისთვის, რომ ინფორმაციული კამპანია იყოს და ადამიანებმა იცოდნენ ვაქცინაციის
მის მნიშვნელობის შესახებ. საპატრიარქოს ნაწილს დავაზუსტებ ბოდიში, ამ ნაწილს რო დავაზუსტოთ, უბრალოდ მაინტერესებს საპატრიარქო არ ცვლის თავის პოზიციას, ანუ ამ კამპანიაში ჩართვასთან დაკავშირებით? ჩვენ მხრიდან მათი დამატებითი ჩართულობის შესახებ თხოვნა არ ყოფილა და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ამაზე მეკითხვაც არ დამნიშნავს. რაც შეეხება საინფორმაციო კამპანიას, საინფორმაციო კამპანია, როგორც ხედავთ, ძირითადად ემყარება მტკიცებულებაზე დაყრდნობითი ინფორმაციების მიწოდებას, რომელსაც ჩვენ ამ ეტაპისთვის ვახორციელებთ ჩვენი პროფესიონალების ხელმძღვანელობით. ასევე მნიშვნელოვანი არის დაავადებათა კონტროლის ცენტრის ლაივ ჩართვები, რომლებიც დეტალურად სარგებლობენ ვაქცინების რისკებისა და სარგებლის შეფასებასთან დაკავშირებით და ეტაპობრივად გეგმის მიხედვით საინფორმაციო კამპანია შეიძენს სხვადასხვა სახეს. მე მეკითხა რა ჩემთან დაკავშირებით ამ სტატისტიკაზე. ხო, აი ბოლო სტატისტიკა დანაკარგი როგორია? გვაინტერესებს და დამატებითი სიები თუ იგეგმება იმისთვის, რომ დანაკარგი არ გაიზარდოს. და განიხილება თუ არა იმ შემთხვევაში, თუ არ ჩერდებენ აქტიურად მედიკოსები მეკობრო. ბატონი ამირან გაბრანძე საუბრობდა, რომ მინიმუმ 3000 ადამიანი დღურად მაინც უნდა დაიცვას იმისთვის, რომ ეს 53000 დოზა იყოს ბოლომდე მოხმარებული. თუ იგეგმება სხვა რისკების ჩართვა და აი ამასთან დაკავშირებით რა ეტაპზე ვართ? დიახ, ამასთან დაკავშირებით ჩვენ დამატებით შევკრიბავთ დღეს ვაქცინაციის საბჭოს, სადაც ჩვენ მივიღებთ კიდევ დამატებით გადაწყვეტილებებს, თუ როგორი იქნება სტრატეგია გაფართოვებასთან დაკავშირებით. თუმცა დღეის მდგომარეობით რეგისტრირებული არის 5000-ზე მეტი პირი, ვაქცინირებული არის 3000-ზე მეტი პირი. დღესდღეობით ჩვენ დანაკარგი არ გვქონია, ვინაიდან ის პირები, რომლებიც დარეგისტრირდნენ იმ არსებულ პორტალზე, ყველა გამოცხადდა აცრაზე და შესაბამისად ჩაიტარეს აცრა. ჩვენმა ექიმებმა, ამ ბრიგადებმა, სადაც მიმდინარეობს ვაქცინაცია, დეტალურად იციან თუ როგორ უნდა მოხდეს დოზების შერჩევა და ასევე გადანაწილება და აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანი არის, რომ ისინი ყურადღებას აქცევენ, რომ არ იყოს დანაკარგი ინდექსი. და ვინ იქნება ეს მიზნობრივი ჯგუფები, რომ შეიძლება იყოს? თუ გაქვთ ეს მონაცემი, ჩემში რამდენი არის დანაკარგი? საერთოდ ითვლება, რომ ვაქცინაციის დანაკარგის დასაშვები დოზა არის 5% და ამ ეტაპზე ჩვენ 3%-საც არ უახლოვდებით. აქედან გამომდინარე, ეს ცალსახად ითვლება, რომ ჩვენ დანაკარგი არ აგვაქვს, ვინაიდან ეს არის ნორმის ფარგლებში დანაკარგი. მიზნობრივ ჯგუფებზე ერთ არის ის შეიძლება იყოს? თუკი ანუ 53000 დოზა ვაქცინის გამოყენება არ მოხდა სამედიცინო სფეროში დასაქმებული ადამიანების მიმართ, ამ შემთხვევაში უკვე დაიწყებს სამიზნე ჯგუფების აცრას? და ვინ იქნებიან ესენი პირველ რიგში შესაძლებელი? დიახ, მნიშვნელოვანი არის აღნიშნოთ, რომ ასტრაზენეკას მიმართ მიმდინარეობს ასევე საკმაოდ აგრესიული ანტიკამპანია, რომელიც დღესდღეობით ჩანს, რომ არ იქნება ამოღებული ვაქცინაციის პროცესისიდან და ძალიან ბევრი ქვეყანა და მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია ხარს უჭერს ასტრაზენეკათი ვაქცინირებას. რა თქმა უნდა, ეს მოვლენებიც ასევე გავლენას ახდენს ჩვენი პირების აქტივობაზე. თუმცა იმ არსებული გეგმის მიხედვით, რომელიც ვაქცინაციის გეგმაში არის გაწერილი, ჩვენი მოლოდინი პირველი 3 დღის განმავლობაში არ ყოფილა მეტი და შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ მივყვებით გეგმას. ის, რაც ბარატონმა ამირანმა ბრძანა, რომ 3000 ადამიანი დღიურ რეჟიმში, რა თქმა უნდა, ეს არის სამიზნე, რასთან დაკავშირებითაც ჩვენ მუშაობთ. თუმცა ამ ეტაპისთვის ჩვენ ვერ ვხედავთ საგანგაშო კრიტიკულ მაჩვენებელს. შემდეგი ჯგუფი ეს იქნება ხანდაზმულების სახლები, როგორც არის გეგმაში გაწერილი, და 75 წელს ზევით პირები, რომელთან მიმართებაში ჩვენ დღეს მივიღებთ საბჭოზე გადაწყვეტილებას, თუ რომელი პერიოდიდან იქნება მათთვის ღია ფანჯარა და როდის ჩაერთვებიან ისინი ვაქცინაციის პროცესში. პირბაძის გამოყენება არის საგანგაშო, 53%-მდე დავიდა. ხო, რას აკეთებს სახელმწიფო იმისთვის, რომ შეიცვალოს ეს მაჩვენებელი და თუ გეგმავს რაიმე შეზღუდვების ისევ შემოღება? პირბაძის გამოყენება და სოციალური დისტანცია, ეს არის დამოკიდებული საზოგადოების და თითოეულ ჩვენგანის მაღალ სოციალურ პასუხისმგებლობაზე. მე ვთვლი, რომ ჩვენ ბოლო 1 წლის განმავლობაში ნათლად ვნახეთ, თუ რა ეფექტის მომტანი არის პირბადე და ასევე რა რისკების წინაშე ვდგებით ჩვენ, როდესაც ინფექცია ვრცელდება და ჩვენ არ ვიყენებთ პირბადეს. აქედან გამომდინარე, ჩვენ რა თქმა უნდა მუდმივად მოუწოდებთ ჩვენს მოქალაქეებს, რომ მათი მხრიდან იყოს ინტენსიურად გამოყენებული პირბადე. ასევე რა თქმა უნდა შრომითი ინსპექცია და საპატრულო პოლიცია მნიშვნელოვნად ადევნებს თვალყურს ყველა იმ პირს, რომელიც
არსარგებლობს პირბადით და მათაც გარკვეულწილად რიგ შემთხვევაში აძლევს გაფრთხილებას და განმეორებით შემთხვევაში მაშინ მათ აქვს საჯარიმო სანქციები. თქვენ თუგაქვთ რამე მონაცემი, ადრე უფრო იყო ხშირად ავრცელებდნენ ინფორმაციას, რომ აჯარიმებენ მოქალაქეებს, ახლა ეს ტემპი შემცირდა, ყოველ შემთხვევაში არ ავრცელებენ, ისე ხშირად განცხადებს. თქვენ თუგაქვთ რამე მონაცემი? საპატრულო შეზღუდვებს თუ გეკმაქვთ? საპატრულო პოლიცია ისევ ინტენსიურად აგრძელებს ამასთან დაკავშირებით მუშაობას სამწუხარო და რიცხობრივი მონაცემების სტატისტიკა ამ ეტაპისთვის მე არ გამაჩნია, თუმცა ზუსტად ვიცი, რომ მათი სამუშაო ისეთივე ეფექტურობით გრძელდება, როგორც ეს თავდაპირველად იყო. ბატონო, ეტა თუ გაქვთ ინფორმაცია, რომ ახალციხეში და ახალქალაქში ექიმები მასობრივად ამბობენ უარს ვაქცინაზე? ეს საჭიროებს ინტენსიურ მუშაობას. დღეის ინფორმაციით, რომელიც მე გამაჩნია, ახალციხეში ის რეგისტრირებული პირები, რომლებიც ვაქცინაციისთვის იყვნენ ჩაწერილები, არიან აცრილები და დამატებით გაფართოვდება, რა თქმა უნდა, მათი რიცხვი. ისრაელში მკვდარი ზღვის ტერიტორიაზე მდებარე გამოქვაბულში დაახლოებით 2000 წლის წინანდელი ბიბლიის გრაგნილების ფრაგმენტები აღმოაჩინეს. როგორც ცნობილია, ეს ტერიტორია მსგავსი ტიპის არტეფაქტებით მანამდეც იყო განთქმული, თუმცა უკანასკნელი აღმოჩენა აქ 60 წლის წინ გაკეთდა. აღნიშნულ ინფორმაციას გამოცემა ქრიშუმ პოსტი არცელებს. როგორც სტატიაში უკითხულობთ, გამოქვაბულში ნაპოვნი ბიბლიის გრაგნილები ნაომისა და ზაქარიას წინასწარმეტყველებებიდან ნაწყვეტებს წარმოადგენს. ორივე მათგანი 12 მცირე წინასწარმეტყველის წიგნებს განეკუთვნება. აღსანიშნავია, რომ ხელნაწერი ბიბლიის ახალბერძნული თარგმანია და ტრადიციულ ტექსტთან მიმართებით მცირე განსხვავება გვხვდება. აღმოჩენის ავტორების თქმით, გრაგნილის ახალბერძნულ ტექსტში სიტყვა ღმერთი ივრითის ენაზე გამოიყენება. როგორც ცნობილია, მკვდარი ზღვის ამ გამოქვაბულში 1950 წელს გაცილებით დიდი მოცულობის გრაგნილები იყო აღმოჩენილი. აღნიშნულ ტერიტორიაზე ისრაელის სიძველეთა დაცვის დეპარტამენტმა არქეოლოგიური გათხრები 2017 წლიდან განაახლა. აქ ჩატარებული სამუშაოების ძირითად მიზანს სიძველეების ათვისების პარალელურად გამოქვაბულის ეგრეთ წოდებული შავი არქეოლოგიისგან დაცვა წარმოადგენს. გამოცემა ქრიშუმ პოსტის თქმით, ამ ხელნაწერზე დაყრდნობით ამ ეტაპზე რეკონსტრუირებულია ზაქარიას წინასწარმეტყველების 11 და ნაომის წინასწარმეტყველების 5-6 ფრაგმენტი. არქეოლოგები მიიჩნევენ, რომ აღნიშნული არტეფაქტი არა მარტო იერუსალიმის კულტურული მემკვიდრეობისთვის, არამედ მთელი მსოფლიოსთვის დიდ აღმოჩენას წარმოადგენს. დღევანდელი მონაცემებით ისრაელის უდაბნოების 25% ჯერ კიდევ შეუსწავლელია. თანამედროვე ტექნოლოგიები, განსაკუთრებით კი დრონები, ტერიტორიის შესწავლის საშუალებას იძლევა. ამიტომაც უახლოეს მომავალში კვლევები შეიძლება დაიწყოს იქაც, სადაც დაახლოებით 2000 წელია ადამიანს ფეხი არ დაუდგამს. როგორ დავარეგულიროთ მაღალი არტერიული წნევა მედიკამენტოზური ჩარევის გარეშე? ამ სათაურის ჟურნალის საბაჰი თურქეთში მოღვაწე ექიმების სტატიას აქვეყნებს. როგორც წერილში ვკითხულობთ, წნევის დასარეგულირებლად უმთავრესი სწორად შედგენილი კვების რაციონია. ადამიანებმა, რომლებსაც ჰიპერტენზია აწუხებთ, მაქსიმალურად უნდა შეამცირონ მარილის მოხმარება და უნდა მიიღონ დიდი რაოდენობით ცილები. მათ ასევე კვების რაციონში უნდა ჩართონ პროდუქტები, რომლებიც დიდი რაოდენობით კალიუმს შეიცავს. შეამცირონ კოფეინის შემცველი სითხეების მიღება და ისინი სხვადასხვა სახის ჩაით ჩაანაცვლონ. ექიმების განმარტებით, მაღალი არტერიული წნევის გამომწვევი ერთ-ერთი უმთავრესი მიზეზი ძლიერი სტრესია. ამ დროს ორგანიზმი გამოყოფს ჰორმონებს, რომლებიც გულისცემის გახშირებასა და სასუნთქი გზების შევიწროებას იწვევს. მეცნიერები წონის გაკონტროლებასაც გვირჩევენ, რადგან მათი თქმით, მძიმე წონა ჰიპერტენზიის გამომწვევი ერთ-ერთი მიზეზია. თურქეთში მოღვაწე ექიმების კიდევ ერთი რეკომენდაცია: აბოროტად არ გამოვიყენოთ ტკივილგამაყუჩებელი საშუალებები.